ძალიან მარტივად, თუ შენ მოგწონს ასეთი მანქანები და ესეც შენი ბავშვური ოცნება იყო, ასევე გიყვარს ძველი muscle cars, როგორიც არის ძველი კლასიკური და რეტრო მანქანები, ამერიკული. ესეც შენი ბავშვობის ოცნება იყო და ხიბლავს ამ ესეთი ვიდეოების ყურება. ასევე ამერიკის ძველი ქუჩები, Road 66 და მსგავსი ისტორიული ადგილები. შეგიძლია ჩემი გვერდი გამოიწერო და ერთად ვიმოგზაუროთ. მე დაგათვალიერებინებ ყველა ისეთ ადგილს, სადაც შეიძლება და შესაძლებელია ძველი კლასიკური მანქანები ვიპოვოთ. კიდე მაქვს რაღაცა ერთი, ესეც უნდა გაგიზიარო. Hitachi გახსოვთ? Sony ყველას გვახსოვს. აი, პორტლენდი ადრე. 1995 წელს მაშინ ქუხდა რეპი აქ. და ჩვენ კიდე სიბნელეში ვიყავით. აბა დროებით, წარმატებები ყველას.